გამარჯობა მეგობრებო, მე Buffy ვარ და ამ სახლში გამოკეტილობისა და თვითიზოლაციის პერიოდზე უკეთესი დრო ვერც წარმომიდგენია ფილმების რეკომენდაციების გასაკეთებლად. ვიცი რომ რთულია სახლში ჯდომა, მაგრამ მეც იმისთვის ვარსებობ, რომ გაგიმარტივოთ იზოლაცია და შემოგთავაზოთ გასართობი რეკომენდაციები. სანამ მაგაზე გადავალ, ორი სიტყვით მაინც პატარა რჩევას მოგცემთ, ჩემი ექიმი დისგან უპირველეს ყოვლისა. პირველი, პირბადე ყოველთვის, მეორე, ხელთათმანები სასურველია, მესამე, ხელების ხშირი ბანა აუცილებელია და სხვათა შორის თუ გამომშრალი გაქვთ ხელები ხანგრძლივი, სწორი და ხშირი ბანვისგან, ეს კრემი მშველის საოცრად მისწრებაა დამიჯერეთ. და ბოლო და უმთავრესი, მაქსიმალურად შეიკავეთ სახლიდან გასვლისგან თავი. ყველაზე საინტერესო და საჭირო ინფორმაცია, ჩემი აზრით ის გახლავთ, რომ კორონავირუსის ბაქტერია თუ რა სიკვდილიცაა, ჰაერში 3 საათი ცოცხლობს, სპილენძზე 4, მუყაოზე 24 საათი ჩერდება, ხოლო ლითონსა და პლასმასზე 3 დღემდე რჩება. ასე რომ ძალიან ხშირად იბანეთ ხელები. ახლა ამ პატარა საინფორმაციო სეგმენტის შემდეგ, რაც შეეხება უკვე ფილმების რეკომენდაციას. რადგან თქვენი მონამორჩილი ცოტა ავანტყოფია და ამ შემთხვევაში მხოლოდ მენტალურ ჯანმრთელობას გულისხმობ, კორონავირუსის ამბებთან ერთად მე ზომბი ფილმების გადამეორება დავიწყე. შესაბამისად, დღეს ჩემს ფავორიტ ზომბი ფილმებზე გესაუბრებით. დღესდღეობით ზომბები აბსოლუტურად ყველგან არიან და შეიძლება ითქვას, ყელშიც გვაქვს ამოსული მეტნაკლებად. მაგრამ როდესაც ზომბებზე ვსაუბრობთ, შეუძლებელია ჯორჯ რომეროს სახელი არ ვახსენოთ და შეიძლება ითქვას, რომერო ზომბების როგორც არსებებისა და საშინელებათა ჟანრის მონსტრების დამაარსებელია. ამ რეჟისორის of the Dead ტრილოგია კლასიკა და ამიჩნეული. თუ გაინტერესებთ სად და როგორ ჩამოყალიბდა ზომბების იდეა, მათი ისტორია და ის წესები, რომლებიც ახლა უკვე ყველამ ვიცით, ზომბებთან დაკავშირებით, რომეროს Night of the Living Dead ნახეთ. ეს მიკრობიუჯეტური ინდი ფილმი 1968 წელს გამოვიდა და თანამედროვე ზომბების ჟანრის პირველ წარმომადგენლად მიიჩნევა. ფილმი საკმაოდ დაძაბული და უნიკალურია. იმის გათვალისწინებით, რომ აბსოლუტურად ახალი და იმ დრომდე არ ნახული რაღაც შექმნა რომერომ, Night of the Living Dead ძალიან ფასეულია კინოინდუსტრიისთვის. 60-იანი წლებისთვის საკმაოდ სარისკო კასტინგიც ფილმის დასასრულს ორმაგ დატვირთვას აძლევს და საინტერესო სოციალურ მესიჯსაც მატებს ფილმს. ვისაც გიყვართ კინოხელოვნება და გაინტერესებთ ფილმის ისტორია, Night of the Living Dead აუცილებლად სანახავი ფილმია, თუმცა შეიძლება ზოგს ნელი და ჩიზი ეჩვენოს რაღაც მომენტებში. ესეც სიძველის, ბიუჯეტისა და რესურსების უკმარისობის გამო ალბათ. მე მაინც გირჩევთ ნახოთ კინოინდუსტრიის ისტორიის ეს მნიშვნელოვანი ნაწილი. Here he comes now. I'm getting out of here. Johnny! საერთოდ ეს ტრილოგია Night of the Living Dead, Dawn of the Dead და Day of the Dead სამივე ძალიან მნიშვნელოვანი ნამუშევარია თავიანთი აწლეულებისთვის. კარგად წარმოაჩენს 60-იანების, 70-იანებისა და 80-იანების პერიოდებს და ამ პერიოდების ტენდენციებზე ერთგვარ კომენტარსაც გვთავაზობს. Dawn of the Dead თავიდან ბოლომდე ერთი დიდი კომენტარია consumerism-ზე, ალბათ, და ამავდროულად კლასიკურ ზომბი ფილმად მიიჩნევა. მინდა აღვნიშნო, რომ Zack Snyder-ის 2004 წლის Dawn of the Dead-ის remake-იც არაა ცუდი, თუ პერსონაჟებს და დიალოგებს არ ჩავთვლით, მაგრამ ჰოლივუდის კინოსტუდიებისა და Zack Snyder-ის ექშენის სიყვარულის ზეგავლენით ჩვეულებრივი ექშენ ზომბი ფილმი გამოვიდა საბოლოოდ, ჩემთვის პირადად. რომეროს ორიგინალი Dawn of the Dead კი ინდივიდუალიზმის, დამოუკიდებლობის, ქაოსისა და ხალისის სიმბოლოა ჩემთვის. ფილმის დიდი ნაწილი დაუდგმელი და ქაოტური ჩანს. ზოგი დიალოგი საკმაოდ ჩიზი და სასაცილოა და ზოგი მსახიობი საერთოდაც არ ბრწყინავს, მაგრამ იმდენად იგრძნობა რეჟისორის თავისუფლება და ხედვა ფილმში, რომ მე ძალიან მიყვარს. ზოგი მომენტი უბრალოდ სულელური და სასაცილოა, რაც ზუსტად ამ თავისუფლებაზე მეტყველებს. რეჟისორმა ისქნა რაც უნდოდა და მორჩა. იქნება ეს უამრავი სისხლი, თავების აფეთქებები, ბავშვების დახოცვა თუ რამე სხვა. არავით არის სტუდია და პროდიუსერი არ უშლიდა რეჟისორს სისულელეების იმპროვიზაციასა და იმის კეთებას რაც უნდოდა. ჩემთვის კინოინდუსტრიის ამ პერიოდის ძალიან საინტერესო მაგალითია Dawn of the Dead და თან იმასაც ნათლად გვაჩვენებს თუ რამხელა მნიშვნელობა აქვს მონტაჟს. რომერო თავისი ფილმების მემონტაჟეც, ანუ ედიტორი თვითონ იყო და მონტაჟისას ქმნიდა ფილმებს პრინციპში. ფილმის სიუჟეტი საკმაოდ ქაოტური, იმპროვიზირებული და თავისუფალია. მოკლედ, ბევრი რომ აღარ გავაგრძელო, თუ გაინტერესებთ Dawn of the Dead, აუცილებლად ნახეთ.
და ამ ტრილოგიის მესამე და ჩემი ფავორიტი პირადად ფილმი Day of the Dead გახლავთ. ესეც ზომბებზე რა თქმა უნდა და აქაც საინტერესო სოციალური კომენტარები გვხვდება 80-იანების ტენდენციების შესაბამისად. თუმცა Day of the Dead რადიკალურად განსხვავდება Dawn of the Dead-ისგან. თუ ამ უკანასკნელში საკმაოდ სასაცილო და სულელური მომენტები ხშირია, Day of the Dead ბევრად უფრო პესიმისტური და საოცრად უარყოფითი პერსონაჟებით დახუნძლული ფილმია. ჩემი აზრით ძალიან კარგად თამაშობენ მსახიობები, ერთი-ორი მომენტის გარდა. I'm running this monkey farm now, Frankenstein, and I want to know what the fuck you're doing with my time. რეჟისურაც უფრო კონცენტრირებული, ნაკლებად ქაოტური და დახვეწილია. და რაც თავარია, პრაქტიკული ეფექტები ფანტასტიკური გაკეთებულია და ბევრად უფრო ეფექტურია ვიდრე თანამედროვე CGI ზომბები ხშირ შემთხვევაში. მოკლედ, მეტი დიდად არც არაფერი მაქვს სათქმელი, როგორც იცით და როგორც წესი, მე შინაარსებზე ლაპარაკი არ მიყვარს და ამ ტრილოგიაში ბევრი ისედაც არაფერია სათქმელი. Day of the Dead აქვს ყველაზე განვითარებული ისტორია და storyline ამ სამი ფილმიდან, მაგრამ სამივე თავისებურად საინტერესო და პერიოდისთვის შესაბამისი წარმომადგენელია. ასევე მსახიობები ძალიან კარგად თამაშობენ უმეტესწილად და ზოგადად სიუჟეტები ფილმებში საკმაოდ ჩამთრევია. ეს კლასიკური ტრილოგია ალბათ ბევრს ნანახი გაქვთ, თუ არა და ახლა სხვა საქმე გაქვთ, ჩაუსხედით და ნახეთ. ჩემი საყვარელი ზომბი ფილმების სიაში შემდეგი დენი ბოილის გადაღებული 2002 წლის 28 Days Later, ანუ 28 დღის შემდეგ გახლავთ. ეს საკმაოდ დაბალბიუჯეტიანი ფილმი ერთ-ერთი პირველია, რომელიც მახსენდება ზომბებზე ლაპარაკისას, რომეროს შემდეგ რასაკვირველია. თითქოს რაღაც პერიოდი ზომბი ფილმები პოპ კულტურაში მოკვდა და 28 Days Later-მა გააცოცხლა. ხედავთ რა ვქენი ზომბების ამბავში. მოკვდა და გააცოცხლა რა. Okay, მაპატიეთ. 28 Days Later-მა თითქოს ახალი, საინტერესო კონცეფციები შემოიტანა ჟანრში. სწრაფი ზომბების სახით მაინც. ფილმი, როგორც თქვი, დაბალბიუჯეტიანია, რაც საკმაოდ რეალურ, უხეშ ვიზუალს უქმნის. ფილმის გადაღების სტილით საინტერესოა და ჩემი აზრით ეს დენი ბოილის ერთ-ერთი საუკეთესო ნამუშევარია. მსახიობებიც ფანტასტიკურად თამაშობენ, განსაკუთრებით კილიან მერფი, რომელიც მთავარ როლშია, და ზომბებიც საკმაოდ საშიში ძალაა ფილმში. პერსონაჟები კარგადაა განვითარებული და ისტორიაში მუდმივად ჩართული ხარ. ფილმის ტემპი მოზომილია და იდეალურადაა გათვლილი მაყურებლის მაქსიმალურად დასაძაბად. მოკლედ, 28 Days Later ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი ზომბი ფილმია. შეიძლება ეს ბავშვობიდან გამოყოლილი ნოსტალგიის ბრალიცაა, მაგრამ ჩემი აზრით საკმაოდ იშვიათია ასეთი ხარისხიანი ფილმები ამ ქვეჟანში. ანუ საშინელებათა ფილმებში ზომბებზე, როგორც არის მოკლედ. რომ არა ეს ფილმი, ალბათ არც მივიღებდით ზაკ სნაიდერის Dawn of the Dead-ის remakes, ან თუნდაც The Walking Dead-ს, ასე რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი ფილმია 28 Days Later ზომბების ცხოვრებაში. დაწუნებული ვარ, რომ ეს ფილმი ბევრს გაქვთ ნანახი, მაგრამ ვისაც არა, აუცილებლად ნახეთ. Butter. Are you okay? შემდეგი ფილმი, რომელზეც მინდა გესაუბროთ, არის Dan O'Bannon-ის 1985 წელს გამოსული The Return of the Living Dead, რომელიც სულ ახლა ხამნახე პირველად სიმართლე გითხრათ. ამ ჰორორ კომედიამ ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე, ბევრი სხვადასხვა მიზეზით, რომლებზეც ახლა მოგახსენებთ. უპირველეს ყოვლისა უნდა აღვნიშნო, რომ აუცილებლად +18-ია ეს ფილმი. საკმაოდ უცნაური, საზიზღარი და disturbing მომენტები აქვს ფილმში ასახული. The Return of the Living Dead-ის დასაწყისში ისე ანაჩვენები, თითქოს ფილმში ასახული მოვლენები რეალური ისტორიაზეა დაფუძნებული. ნახსენებია რომეროს კლასიკა Night of the Living Dead, რაც საშინელებათა ჟანრში იშვიათობა, ანუ იმის აღიარება, რომ სხვა საშინელებათა ფილმები არსებობს. თითქოს პერსონაჟების ცხოვრება ამ ფილმში რეალურია და რადგან Night of the Living Dead ნანახი აქვთ, ამ ფილმის წესები ცდილობენ ზომბებთან გამკლავებას. მაგრამ უშედეგოდ. ასევე საინტერესოა ზომბების კონცეფცია ფილმში. ყველაზე საშიში ზომბები არიან, მე მგონი, რაც კი ოდესმე მინახავს და მარტო იმიტომ, რომ აზროვნებენ, ლაპარაკობენ და თან ტკივათ. რაც თან შემზარავია და თან თანაგრძნობას იწვევს მაყურებელში. თვითონ ის ფაქტი, რომ ზომბებს შეუძლიათ გადმოგცენ, რას განიცდიან და როგორი მტკივნეულია იყო მკვდარი, რაღაცნაირი შემაძრწუნებელია ჩემთვის. The Return of the Living Dead პანკ-როკ ფილმია, თავისი პანკი პერსონაჟებით, საუნდტრეკით და ნიჰილისტური გადაწყვეტით. და თან ამავდროულად ძალიან სასაცილოა ჩემი აზრით. სახასიათო პერსონაჟებს სახასიათო დიალოგები აქვთ და ძალიან სახალისო და თან შემზარავი საყურებელია მთელი ფილმი. მოვლენათა განვითარებაც
ისე მიდის, რომ ნელ-ნელა უფრო და უფრო ერთვები ისტორიაში და საბოლოოდ ძალიან დაძაბული ხარ ფილმის კულმინაციის დროს. ამას ისიც ამძაფრებს, რომ პერსონაჟები ძალიან ლოგიკურ გადაწყვეტილებებს იღებენ და მათ ადგილას შენც ალბათ ეგრე მოიქცეოდი. თუმცა ისინი ვერაფერს ხდებიან და გამოსავლის პოვნა ძალიან უჭირთ, რაც შენც უარესად გძაბავს. და რაც მთავარია, ფანტასტიკური პრაქტიკული ეფექტები, სუპერ საზიზღარი შესახედაობისა და შესაბამისად ძალიან ეფექტურია. ასე რომ თუ მოგეწონათ რასაც ხედავთ, აუცილებლად ნახეთ The Return of the Living Dead. შემდეგი ორი ზომბი ფილმი, რომლებიც მინდა გირჩიოთ, არის ესპანური found footage ფილმები Rec და Rec 2, ან Rec 2, რომლების რეჟისორებიც ხაუმე ბალაგუერო, რა თქმა უნდა ვწვალო, და პაკო პლასა არიან, ასე ამბობს Google და ასე რომ მეც ასე ვიტყვი. ამ ფილმების რეკომენდაცია უკვე გაკეთებული მაქვს ჩემი საშინელებათა ფილმების რეკომენდაციების პირველ ნაწილში და შესაბამისად თავს არ მოგაწყენთ, მოკლედ გეტყვით, რატომ მიყვარს ეს ფილმები. უპირველეს ყოვლისა, კამერისა და found footage ჟანრის ასეთი ეფექტური გამოყენება მარტო Blair Witch Project-ში თუ მაქვს ნანახი ალბათ. ფილმში ყველაფერი ძალიან რეალურადაა ასახული. პირველ Rec-ში განსაკუთრებით ჟურნალისტისა და ოპერატორის იდეა ფანტასტიკურია ამ ჟანრისთვის და თვითონ გადაღების სიუჟეტისებრი სტილი დაძაბულობას და ბუნებრიობას მატებს ფილმს. ისიც აღსანიშნავია, რომ ყველა ფანტასტიკურად თამაშობს დაპანიკებულ საზოგადოებას, ძალიან ბუნებრივები არიან მოსახლეობაც, ჟურნალისტიც, პოლიციელებიც და მეხანძრეებიც. მოკლედ, პირველი Rec ერთ-ერთი საუკეთესო found footage ფილმია უდაძაბულესი სიუჟეტით და საშიში ზომბებით. The ambulance is on its way. We're going to take you to the hospital. Sergio, get everybody out of here. For Christ's sake. Wait a minute. This is ours. Come on, you heard it. რაც შეეხება Rec 2-ს, ძალიან საინტერესოა ის გადაწყვეტილება, რომ სპეცნაზის წარმომადგენლებს GoPro-ს მსგავსი კამერები აქვთ დამაგრებული ჩაფხუტებზე. ეს სიტუაციებისა და პერსპექტივის ხშირად ცვლის საშუალებას იძლევა და ამავდროულად მაყურებელს მიმდინარე მოვლენების ეპიცენტრში swamps პირდაპირ. პირველი Rec უფრო საშიში და კლასიკური საშინელებათა ფილმია ჩემი აზრით და მეორე უფრო action horror-ი, მაგრამ აუცილებელია აღნიშნო, რომ found footage-ისა და ზომბების ქვეჟანრებში პრინციპში იდეალური ფილმებია ეს ორი. ასე რომ ნახეთ. ¿Qué pasa, Martos? და ჩემი უსაყვარლესი ზომბი ფილმების სიის სათავეში ფანტასტიკური ჰორორ კომედია Shaun of the Dead გახლავთ. მიხვდებოდით ალბათ Dawn of the Dead-ის გავლენას და ომაჟს. ომაჟ როგორ არის ქართულად არ ვიცი, ნახავ და ჩავსვამ. Shaun of the Dead-ის რეკომენდაციაც მაქვს გაკეთებული, როდესაც რეჟისორზე Edgar Wright-ზე გავაკეთე ვიდეო, მაგრამ აქაც აუცილებლად უნდა აღნიშნო, რომ Shaun of the Dead ალბათ ჩემი უსაყვარლესი ზომბი ფილმია ყველა დროის. მიუხედავად იმისა, რომ ფილმი ძირითადად კომედიაა, ყოველგვარი კომედიური ელემენტის ამოღების შემთხვევაშიც ძალიან გამართულ ემოციურ ისტორიას მივიღებდით. აბსოლუტურად ყველა პერსონაჟი კარგადაა განვითარებული, თითოეულ მათგანს განსაკუთრებული მნიშვნელოვანი და გამართული story arc-ი აქვს. ისტორია დაძაბულია და იმდენად სასიამოვნო და სახალისო პერსონაჟები არიან ფილმში, რომ მუდმივად ჩართული ხარ სიუჟეტში და გამწარებული გულშემატკივრობ მათ. ისიც ძალიან ეხმარება ფილმს, რომ ფანტასტიკურად თამაშობენ მსახიობები, Simon Pegg და Nick Frost იდეალურები არიან თავთავიანთი როლისთვის. Simon Pegg სცენარის თანაავტორიც კია. და რაც თავარია, ამ ჰორორ კომედიას საშინელებათა და კომედიური ელემენტები იდეალურად აქვს შერწყმული ერთმანეთთან. ფილმის კომედიური ასპექტი არანაირად არ აუფერულებს იმ საფრთხეს, რომლის წინაშეც დგანან პერსონაჟები და პირიქით. ფანტასტიკური იუმორის მქონეა Shaun of the Dead, როგორც სცენარისა და დიალოგების ასპექტით, ასევე ვიზუალური იუმორის თვალსაზრისით. Edgar Wright-მა ზუსტად იცის, როგორ გადაიღო სცენა მაქსიმალურად ეფექტური შედეგის მისაღებად და ფილმის ყოველი სცენა დახუნწლულია სხვადასხვა იუმორისტული ელემენტით. მოკლედ, ბევრი რომ აღარ გავაგრძელო, Shaun of the Dead გახლავთ ჩემი ფავორიტი ზომბი ფილმი და ვისაც აქამდე არ გინახავთ, გავუკეთეთ თქვენს თავს საჩუქარი და ნახეთ. ძალიან სასაცილო, დაძაბული და თან უემოციურესი ფილმია. And she wants a cuddle. I'm serious, I'm just a man of a relationship. Do something! Wait there. Ed! 2 seconds. Jeez, look, I'm really flat and everything, really, but I just... And hold it there.
მოკლედ, სულ ეს იყო ჩემი სია მეგობრებო. ბონუსებად და honorable mention-ებად მინდა ვთქვა 3 ფილმი. პირველი არის One Cut of the Dead, რომელზეც უკვე ვილაპარაკე და აქ არ ჩავსვი, იმიტომ რომ არ ვიცი რამდენად აკმაყოფილებს ზომბი ფილმის კრიტერიუმებს. მეორე არის Zombieland, რომელიც ასევე action horror კომედიაა, მაგრამ ალბათ ყველას ნანახი გაქვთ უკვე. და მესამე გახლავთ Train to Busan, სამხრეთკორეული ფილმი, რომელიც როგორც მახსოვს შუაში ცოტა მოსაწყენი მეჩვენა, მაგრამ საბოლოოდ კარგი ფილმია, უბრალოდ სუპერ შთამბეჭდავი არ იყო ჩემთვის. იმ მილიონი ზომბი ფილმიდან, რაც აქამდე მინახავს, ყველაზე კარგებად ესენი მიმაჩნია და ასე გამოიყურება ჩემი სია. ძალიან მაინტერესებს თქვენ რას ფიქრობთ ამ ფილმებზე, ან რომელია თქვენი საყვარელი ზომბი ფილმი. ასე რომ გამიზიარეთ კომენტარებში. ყველანაირად ვეცდები უფრო მეტი რეკომენდაცია შემოგთავაზოთ ამ კარანტინის პერიოდში, რომ მოვახერხოთ და გავირთოთ თავები ფილმების ყურებით მაინც. რეკომენდაციების პლეილისტიც მაქვს ცალკე გაკეთებული და თუ სურვილი გექნებათ შეგიძლიათ ნახოთ. ახლა კი როგორც ყოველთვის დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე. Bye!